ჩვენი სოფელია, როგორ დავტოვოთ და წავიდეთ აქედან. პირობები რო ცოტა კარგი იყოს, დავრჩები. სახლები რო გავათფობ, ის არის. შეშით უნდა ისე მას ავქნეთ და ეგაც ეხლა ამ წელში ძალიან ის არის, რთულია, რომ არ უშვებენ, რომ მოგვიტანოთ. ასფალტი გააკეთეს, ცოტა გაადვილდა ჩვენი გადაადგილება და მივდივართ, რავი, აფთიაქი ან რამე, ეხლა 15 წუთია, რომ ჩავიდეთ იმაში, აი სადახლოში, რომ ვიყიდოთ ან რამე. ისე ადვილი არ არის, რო გითხრათ, ადვილია. პრობლემაა, რომ გიუღუმ ფეთ ჩენ თოღუმ ბერენგ ფეთ ჩგავო ძმერა გალე არაშნერუს. ეტა პრობლემა. ჩვენ აფციკ ჩქა გოშ აფციკ ჩქა გიუღუმ ხანუთ გამიჰათ. իշ պետք է ხანութ მელი ისუმ არ უნდა.